თქვენ უყურებთ არჩევანს ქვეყანაში მიმდინარე მთავარი პოლიტიკური მოვლენების განხილვას იუსტიციის მინისტრთან ერთად გავაგრძელებთ თეა წულუკიანია გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონო თეა. ქალბატონო თეა, დავიწყოთ საუბარი ჩვენს პრეზიდენტსა და მთავრობას შორის არსებულ დაპირისპირებაზე. ბოლო დღეებში, მას შემდეგ რაც გაეროში პრეზიდენტის ვიზიტი ჩაიშალა, ჩვენ გავხდით მოწმე საკმაოდ მწვავე განცხადებებისა, რომლებიც გაკეთდა გიორგი მარგველაშვილის მისამართით მინისტრების მხრიდან არც თქვენს წყალობთ მას დიდად და ბიზინევანიშვილიც იმედგაცრუებას არ მალავს გიორგი მარგველაშვილთან დაკავშირებით. თქვენ ხართ ასე იმედგაცრუებული როგორც ბიზინევანიშვილი? მოგესალმებით. მე პირველ რიგში ძალიან გულწრფელად მინდა შეშფოთება გამოხატო იმასთან დაკავშირებით, რასაც ეს ბოლო დღეები და კვირები ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ მედია სივრცეში ვესწრებით. Კერძოდ იმას, რომ აბსოლუტურად მიუღებელია ჩემთვის, რომ ნაციონალური მოძრაობა იყოს, როგორც ეს თუნდაც ჩემს წინ დებატში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ამას აკეთებდა. ნაციონალური მოძრაობა დღეს არის თამაშობს გიორგი მარგველაშვილის ადვოკატის როლს. გიორგი მარგველაშვილი არ არის ის ფიგურა, რომელსაც სჭირდება ნაციონალური მოძრაობის ადვოკატობა. Da, მე თუ მესმისეს, რა თქმა უნდა, პრეზიდენტსაც ეს ესმის და მე არ მგონია, რომ მას ეს მოსწონდეს. თამაშობს ადვოკატის როლს, თვლით, რომ ეთამაშება მარგველაშვილს, როგორც ეს ივანიშვილმა თქვა, იმისათვის, რომ მან შექმნას ახალი ოპოზიციური ფრთა. იცით რა, მე ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ქართული ოცნებიდან არავინ აურჩევია ქართულ ხალხს იმისთვის, რომ ნაციონალურ მოძრაობას ან ეთამაშოს, ან ეკეკლუცოს, ან ამგვარი ტიპის სისუსტე გამოიჩინოს. და თქვენ თვლით, რომ სწორედ ამას აკეთებს გიორგი მარგველაშვილი? არის მომენტები, როცა მე მასში ამ სისუსტეს ვხედავ, თუმცა მან ეს ჩემი ეჭვები, მოდით დავუშვათ, რომ გაფანტა, როდესაც თქვა, რომ ის არ აპირებს არავითარ ძალებთან შეკრას. მე ძალიან კონკრეტული წარმოდგენა მაქვს, თუ რა უნდა იყოს პრეზიდენტის როლი იმ კონსტიტუციის ფარგლებში, რომელიც ჩვენ არ დაგვიწერია, არც მე დამიწერია, არც ბატონ გიორგის დაუწერია, არავის ქართული ოცნებიდან ეს კონსტიტუცია არ დაუწერია. ეს კონსტიტუცია დაწერა ნაციონალურმა მოძრაობამ, რომელიც პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, იყო ჩაკეტილი თავის ოთახში და ბატონი ავთოდემიტრაშვილის მეთაურობით, ისე რომ ოპოზიციას არ გუშვებდა ამ ოთახში, მე ძალიან კარგად მახსოვს, დაიწერა ეს კონსტიტუცია. ამ კონსტიტუციას, რომელიც ჩვენ მემკვიდრეობით გვერგო წინა მთავრობისგან, ბევრი პრაქტიკაში ცვლილებები მოჰყვა, რაც ხანდახან მთავრობას გაუჭირდა, მორგებოდა ამ ახალ როლს, რომელიც არის ხაზგასმით უნდა ითქვას ამ კონსტიტუციით მთავრობა, პოლიტიკური პროცესის წამყვანი ამ ქვეყანაში და არავინ მე სხვა. ეს ასე წერია კონსტიტუციაში. პრემიერ-მინისტრს მიყავს საგარეო და საშინაო პოლიტიკა და მთავრობა იღებს ქვეყნისთვის სასიცოცხლო საკითხებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებებს. დღეს ამ კონსტიტუციით, რომელიც ჩვენ არ დაგვიწერია, მთავრობა იღებს გადაწყვეტილებებს საშინაო და საგარეო საკითხებზე. ეს ასეა და არა სხვაგვარად. რაც შეეხება პრეზიდენტს, მე არ ვიზიარებ იმ აზრს, მიუხედავად იმისა, რომ ეს კონსტიტუცია ჩაკეტილ კარს მიღმა რომ დაიწერა, ამიტომაც არის ბევრი ხარვეზის შემცველი. მიუხედავად ამისა, მე არ ვიზიარებ იმ აზრს, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი არის ან დამცირებული, ან დაკნინებული, ან შესუსტებული. ვინაიმ პრეზიდენტი ამბობს, რომ მას სწორედ ამ კონსტიტუციით მინიჭებული უფლებამოსილებების შესრულების საშუალებას არ აძლევენ. ამას მოგახსენებთ სწორედ ამ კითხვაზე პასუხს. მე მიმაჩნია, რომ პრეზიდენტს ამ კონსტიტუციით აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი, როლები, რომელიც მგონია, რომ მან ჯერ ვერ მოირგო. და სასწრაფოდ მან ეს როლი და როლები უნდა მოირგოს, იმიტომ რომ ჩვენი გუნდი, ქართული ოცნების გუნდი, რომლის წევრიც არის გიორგი მარგველაშვილი, სხვაგვარად ქვეყნის პროგრესზე მუშაობას ვერ გააგრძელებს. რატომ ვერ მოირგო? თქვენ ამბობთ, რომ მან ვერ მოირგო ეს უფლება. ეს ალბათ მას უნდა ვუთხრობდეთ. იმიტომ ხომ არა, რომ შეიძლება მთავრობა არ უწყობს მას ამაში ხელს, თუ იმიტომ რომ თქვენ თვლით, რომ პრეზიდენტს, მოდით უხეშად ვიტყვი, არ აქვს გაცნობიერებული და კარგად არ ესმის თავისი კონსტიტუციური უფლებამოსილებები. მოდით ეს მას ვკითხოთ. მე უბრალოდ, როგორც იუსტიციის მინისტრი, თავისუფლებას ვაძლევ თქვა, რომ როდესაც იყოს საკითხი, ვინ უნდა მოაწეროს ასოცირების შეთანხმებას ხელი, რა თქმა უნდა, ცალსახად კონსტიტუციით ეს ეკუთვნოდა პრემიერს, ცალსახად. და ეს ასეც მოხდა.
როდესაც საუბარია ვიზიტად სადღაც წასვლაზე, ამ შემთხვევაში ნიუ-იორკს გულისხმობ, როდესაც გაზაფხულიდან მთავრობა მუშაობს იმაზე, რომ დელეგაცია მიავლინოს გენერალური ასამბლეის სხდომაზე, იქ, ასე ვთქვათ, ახალი ვიზიტის წამოწყება ბოლო მომენტში კონდა ქვეყნის იმიჯს აზიანებს. თუმცა არ იყოს ბოლო მომენტი ქალბატონთია, ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით, რომ ჯერ კიდევ თებერვალში იყო სახელობითი მოწვევა გამოგზავნილი პრეზიდენტის აღზე, რომელიც მან მიიღო საგარეო საქმეთა სამინისტროსგან ივნისში. აი ამ შემთხვევაში შეიძლება თუ არა იმაზე საუბარი, რომ მთავრობა უშლის ხელს პრეზიდენტს შეასრულოს თავისი მოწვევაზეა საუბარი. მოწვევაზე ბანკიმუნის მოსაწვევზე გაეროს კლიმატთან დაკავშირებულ კლიმატის ცვლილებების სამიტზე უნდა მონაწილეობდეს საქართველოს პრეზიდენტი. თუმცა ის მიიწვიეს ამ სამიტზე. გასაგებია, მაგრამ მე არ ვთვლი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის მაღალი დონე, როგორიც არის საქართველოს პრეზიდენტი, უნდა მონაწილეობდეს კლიმატის სამიტზე. ასეთ სამიტებზე შეიძლება მონაწილეობდეს ან მინისტრი, ან მინისტრის მოადგილე. Ეს არის დამატებითი ღონისძიება იმ მთავარი ღონისძიებაზე, ვისა რომელზეც მიემგზავრება მთავრობის დელეგაცია. Კიდევ სხვა დამატებითი ღონისძიებებია, ერთ-ერთზე მე მიემგზავრები და იქ პრეზიდენტი არ არის მიწვეული, ვერ იქნება და რომ იყოს ეს მისი როლის დაკნინება, იქნებოდა რადგან ჩემი დონე საკმარისია იქ და ასე შემდეგ. თუმცა ეს ხომ არ მის სახელზე გამოგზავნილი მოსაწვევი მას არ მიუვიდეს და მიუვიდეს რამდენიმე თვის დაგვიანებით. ეს მისი, ასე ვთქვათ, რჩევლების თეორიებია ალბათ. მე ამ თემაზე ინფორმაციებს არქობ, მე ამ ინფორმაციებს ვილაპარაკოთ, მოდით ვილაპარაკოთ მთავარზე. ვილაპარაკოთ მთავარზე. მთავარი არის ის, რომ ის კატასტროფული სცენარები, რომ ქვეყანა იქცევა, რომ ქვეყანა არ ვითარდება, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ არის დაგეგმილი მიზანმიმართული პროვოკაცია ნაციონალური მოძრაობის მიერ და დიახ, შეიძლება ეს მათ არ მოსწონთ, მაგრამ ძალიან ბევრი ჯერ კიდევ უბედურება ამ ქვეყანაში მათ უკავშირდება. ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგია დღეს, რომელიც მე ვთვლი, რომ ეს პარტია ნელ-ნელა სექტად შეიძლება ჩამოყალიბდეს, თუკი არ მიიღეს სასწრაფოდ ზომები ამის საწინააღმდეგოდ, მომდევნო უახლოეს პოლიტიკური საბჭოს სხდომაზე საკუთარი პარტიის, მათი იდეოლოგია არის შემდეგი, რომ ჩვენს გარეშე ამ ქვეყანაში ქვა ქვაზე არ უნდა იყოს. უნდა დავხატოთ აპოკალიფსი, უნდა დავხატოთ კატასტროფა და საზოგადოებას ვაფიქრებინოთ, რომ ქვეყანა იქცევა. ქვეყანა არამც თუ არ იქცევა. ქვეყანა ვითარდება და ამას ვერ ეგუება ყოფილი ხელისუფლება. ჩვენი იდეოლოგია არის საპირისპირო. ჩვენი იდეოლოგია მთლიანად მორგებულია პროგრესზე. ჩვენი იდეოლოგია არის მთავრობის წევრების დღედაღამე მუშაობის რეჟიმი და ხალხმა მშვენივრად იცის, მე არ მჭირდება რომ ვინმე ამაში დამეთანხმოს, ოპონენტებს გულისხმობ, ხალხმა იცის, რომ დღედაღამე მინისტრები მუშაობენ ისე, რომ ისინი საკუთარ გამორჩენაზე საიდენტიტო ხალხმა ეს იცის, რომ თავი დავანებოთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგიას და მათი იდეოლოგიის გარეშე ვისაუბროთ. საიდენტიტო ხალხმა იცის, რა ხდება რეალურად. თქვენ თვლით, რომ თქვენ აცხადებთ, რომ ნაციონალური მოძრაობა ვირტუალურ სამყაროს ქმნის, რომელიც არ შეესაბამება რეალობას. რა ინფორმაცია გაქვთ იმის შესახებ, რას თვლის ხალხი რეალობაზე? ხალხი იმას თვლის, რასაც ხედავს. ხალხი ხედავს იმას, რომ დღეს ელიტური კორუფცია. თქვენ საიდან ხედავთ, რას ხედავს ხალხი? იმიტომ რომ ჩვენ ოფიციალური რეიტინგი, კი ბატონო, NDI-ის რეიტინგებით, რომელსაც არ იზიარებს ქართული ოცნება, ჩვენ ხედავთ, რომ მაჩვენებლები თუნდაც მთავრობის მიმართ ნდობა სულ უფრო კლებულობს. თქვენ ხომ ხართ ხალხი? დიახ. დიახ, და თქვენ თვლით, რომ დღეს ელიტური კორუფცია მძინვარებს და მე კორუმპირებული მინისტრი ვარ? მე არ ვისაუბრებ პირადად ჩემს დამოკიდებულებაზე. Მოდით ვისაუბრებთ, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ კითხვაზე პასუხი არის ის, რომ არა. ეს ასეა. ეს ასეა, იმიტომ რომ ვერ იტყვით საწინააღმდეგო სინამდვილეს, წინააღმდეგ შემთხვევაში მოიტყუებით. აქედან გამომდინარე, ხალხმა იცის. ხალხმა იცის, რომ კრიმინალი გავარეს და მე როგორც ხალხის წარმომადგენელი ვთქვი, რომ კრიმინალი გავარეს და დღეს ხალხმა იცის, მათ შორის თქვენც, რომ ელიტური კორუფცია არ არის, რომ მინისტრები არ მუშაობენ საკუთარ თავზე. Da, მთავრობა არ არის კლანი. ნაციონალური მოძრაობის მმართველობა იყო კლანი. დღეს ჩვენ ვართ საკმაოდ ჭრელი გუნდი და მე ოპოზიციაში ყოფნის დროსაც ვამბობდი, რომ ჭრელი ქართული ოცნება, ჭრელი კოალიცია პოლიტიკურად, ეს არის ჩვენი სიმდიდრე. და როდესაც მავანი საუბრობს იმაზე, რომ შეიძლება მონოპოლიზაცია მოხდეს ხელისუფლებას, ეს არის, რა თქმა უნდა,
arastori, imit omrom, uprometi, sicreleda, și da democratia, ce însă coaliția și romers, mi armina haus, es aris realoba, es cargia, magram. Mă arăt vid odi rom, esaris ori clani, esaris absolutat miugebeli, ce-mi tu istap irispireva, dar mă stăret cargic itua damis, uita mă zemind ode, rom țarda gesuat itua mela baraka. Dres cartul iot snebis coaliție și rogur țara zdros, dar mă amas, olas gasa gona tuambop, auțile belia, vihot, irtat. Amas oambo prezidentis gasa gona, amas. Sicerelis miugebelat. Sicerelis miugebelat, imi dorom, ce-n irtat mă vedit heli supleba și de-ai utanas zoro. Brzola, rodesat mes, hoebma, araertma, sicot schledau de casorze. Trebuie să acumulăm radamians, arțhenie de bersla para, copscul ismop, paton, mișama, javarians. Cuen, isutarnest oro brzola gaviare, sadat mes, ce mi-a halgazduli modraubist, evrebit, mi-a halgazduli, ce mi-a halgazduli, magram, es, ce gizliat, gamravlu, timden candidat, zeram, deni candidat, îți hauda cartul odsnebas, siti tu majoritarebi. Îmi dengeri și gizliat, este problema de camera, vă trebuie să se hlame, vă zahim, holo, ce-mi smagalice. Cven, mecta, is, ahal gazda, pirtituela, bice, bida, ratkmaunda, is, zalian activuri, gogone, bivins, guerci, mednine, tavian, timomav, listu, ce-mi tane, tatim, zodnen. Mat, tades, si, coțhle, sasorse. Ai si, o mașină de lirialuba. A când am gămul din ele, roța verdicti, roța verdicti, roța prezidenti Margulășulis, dave se schăbide, vitui, rodesați. Verdicti, naționalul mozdraubas, gamoutana, halhma, pirul octombers, am verdicti, sertkuli, olam neba, udavi bozot, da davčet bolumde. Čvenarunda agverios, sadaris gamoutsueva, dresaris gamoutsueva, mraval sahis, teritoriul im trianoba. Ist teritoria, rac, dahuta naționalul mozdraubas, mati ugunorul politici ședekat, șemcirta čveni teritorie, bi dresaget, ankit gas, ocupanti, randenime kilometri. Jandat suis probleme bze. Ძალიან ბევრს მუშაობს ბატონი სერგენკო და გარღვევა მომხდარი ამ სფეროში, მაგრამ ბევრი რამ კიდევ გასაკეთებელია და დღედაღამე მუშაობს ეს ადამიანი. Ჩვენი მთავარი გამოწვევა არის სიღატაკის და სიღარიბის დაძლევა, რა მდგომარეობაში დაგვახვედრეს რიგითი ადამიანის ეკონომიკური და ფინანსური მდგომარეობა აი მკაცმა და მისმა პარტიამ, რომელიც აკიჭდა. Გამოწვევა გამოწვევად რჩება. Გამოწვევად რჩება, მაგრამ ეკონომიკის განვითარება უკვე ნელ-ნელად გება სწორ გზაზე. Ჩვენ დაგვხვდა აბსოლუტურად მახინჯის სისტემა, როცა ჩემი წინა მორბედი. Მე შემიძლია შეგახვედროთ თქვენ პირადად იმ ბიზნესმენებს, ვინც 2012 წლის ბოლოს ჩემთან მოდიოდა და მეუბნებოდა, რომ დამიბრუნე უკან ფული, იმიტომ რომ ადეიშვილმა მაიძულა ეს გამეკეთებინა, ეს გამეკეთებინა, ეს გამეკეთებინა და მე ამის სურვილი არ მქონდა. Დღეს ბიზნესი არის თავისუფალი. Ai spălat pe halma itis. Risa putuze ați scădem. Tu în rom, economica nelnela mitis ca cea în sacă visa, când ce jobi statisticura tise economicuri de vardna cu acus. Economicuri vardna argu acus argu. O să faci economicuri, chebat un orut avazu stoma, ori blisuis economicuri sârdis macioane blis. Șem țire bagu acus, ce jobi sacă. Economicuri sârdis macioane beli. Araris, iseti magali rogorit sunt aicos, magram vardna argu acus. Amitom, ძალიან დიდი თხოვნა იქნება რომ მე და თქვენ, იმიტომ რომ განსაკუთრებული პასუხისმგებლობით აღჭურვილი პირები ვართ, მე ჩემ სფეროში თქვენ თქვენსაში სიტყვებს მივაქციო დიდი ყურადღება. Აპოკალიპტურ სცენარს უნდა ვხატავთ, იმიტომ რომ არაფერი არ ხდება ამ ქვეყანაში აპოკალიფსური და აპოკალიფსური რომ ხდებოდეს თუნდაც ხელისუფლებაში, არც მე და არც სხვა მინისტრები იქ არ იქნებოდნენ, სადაც ვართ და წავიდოდით სახლში. Ან ვიტყოდით ამას ხმამაღლა. Მე მგონი ხო. Თუმცა ამაში მეც ახლა ფაქტების სტატისტიკის საფუძველზე ყოველშვილში ფაქტის კონსტატაცია მოახდინე და აპოკალიფსური ამაში ნამდვილად არ არის რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ცირდება. Კი არ მცირდება. Არ იზრდება ისეთი ტემპით, როგორითაც უნდა გაიზარდოს და როგორითაც გაიზრდება უკვე მომავალი წლიდან, იმიტომ რომ ის მახინჯის სისტემა, მახინჯის სისტემა, რაც დაგვახვედრეს, როცა პოლიტიკა და ბიზნესი იყო არეული, ტერორი მეფობდა ბიზნეს სფეროში, დღეს ეს გამქრალია. Ჩვენ ბევრი დრო დაგვჭირდა იმისთვის, რომ ბიზნესმენი ელემენტარულად ნდობით განგვეწყო ინსტიტუტებისადმი, რომელიც მორღვეული იყო მთლიანად. Და ბიზნესმენი დაგვეყენებინა უკეთეს ხასიათზე, ანუ მომავლის
წმენა გაგვეჩინა მათთვის. Ის საკანონმდებლო ცვლილებები, რაც თუნდაც ჩემს სამინისტროში შემუშავდა, მაგალითად თუნდაც საარბიტრაჟო კანონში ცვლილებები შედის ბიზნესი, არის ძალიან გახარებული ამ ცვლილებებით. Georgi Quiricașuli, dredagame, mușaops, imistuis rom, da misi gundi rom, ce s-a nișnat cu gundi, s-a tașors. Da, zalian bevra național, s-a uțat de pista, l-a urmat ca s-a kmisketeba. E sa de mene, mușaobe, imistuis rom, s-org zaze dadges economicuri procesi. Economicuri procesi, cum trianet gada huanilis, s-ori relsevidan. Amis gadmu huana sukanda, s-org zaze dagene, vas drocir deba. Amitom aravitari vardena, aravitari. Regresia arăris arăs mcholot progresi. Și un mușaut progresi este de șede gări să xeze. E clar o dau bunie tam progresi. Tu ce spui mi-o comitete este tas cum anski bugete tan da cafșire bitor copii coada bugete tu irda pe cafșirșia economica asta nu. Îți tram me deputat eps mă uți odebdi ma chori să se zice mi se tocat. Bugete este șesul vis pirole exit va negativ urat. Diac mă uți odebdi rogorț mați se bat ornu dar xadurs ro promet urtiertoba iconionet mai intens. Sanam să jaro gans xadurs gaketeben. Ma gram es arăs chem tema am tuci me da obrundebi în zalem nișnelan temas rațaris momavali. Momavalshi me mesaheba ase, albat amistus damizahet, imdoro ga interesat mera mesaheba, rogorc justiciis minist. Me mesaheba chveni mushaoba shemdegnairat, rom ar va interesebs arts New Yorkis incidenti da araperi, me zustat vici ra unda aketos sakartvelos prezidenta, chema prezidentma, qelaze legitimuri archevnebit, archeulma prezidentma, romlis demokratiuli tsesit archevistvis, mat chorisme da kartuli otsnebis titulma tserma, mukhchaukhrelat vishromet. Ის იყო ჩვენი კანდიდატი და ახლა არის უკვე ჩვენი კოალიციის კანდიდატი პრეზიდენტი გამხდარი არჩეული დემოკრატიულად 5 წლით. Მე ვფიქრობ, რომ მომავალი ალბათ ასეთი უნდა იყოს იმისთვის, რომ პროგრესზე ვიმუშაოთ ყველამ ერთ რიტმში. Იმედი მაქვს ამას გაიზიარებს ყველა. Კერძოდ, თავრობა ყველამ ეს უნდა გავიგოთ. Არის კონსტიტუციურად ყველაზე dit discomfortuși. Radgan, Tavrobas, da Diah, Tavrobis Metaurs, premier-ministr, Mihavs, Constituții Tanahmad, și da, da Sagareo politică. Este seria Șavit Tetrit, Șavit Tetrit de Constituție. Este nici nu simas, rom zhvap asohism geblobebi cu acus ministreps, da zhvap asohism geblobebi acus premier-ministr. Holo, prezidenti, aris Constituția urad upro comportul მდგომარეობაში და მე მწყინს რომ მან ეს როლი თუ როლები ჯერ ვერ მოირგო, მაგრამ მე მჯერა რომ ეს შეიცვლება ძალიან მალე. Კერძოდ, ეს რა კონსტიტუციური კომფორტია? Ეს არის ადამიანი, ამიტომაც ვერავითარ შემთხვევაში ვერ ეთანხმები იმას, რომ შემცირებულია, შესუსტებულია, დამცრობილია და ასე შემდეგ. Ყოველ შემთხვევაში მარგველაშვილს არ ეთყობა რომ კომფორტში იყოს ამ ეტაპზე. Ხო და ეს მწყინს, იმიტომ რომ ყველა საფუძველი აქვს იმისა, რომ იყოს კონსტიტუციურ კომფორტში. Კერძოდ, prezidentul წერია კონსტიტუციაში ის, რაც არავის არ წერია. Ეს არის გამაერთიანებელი. Როდესაც ჩვენ გვყავს დასაბრუნებელი, არა მხოლოდ ტერიტორიები, ხალხი გვყავს დასაბრუნებელი. Ის ახალი თაობა ოსების და აფხაზების, რომლებიც გაუცხოვების რეჟიმში არიან. Ამ ხალხის დაბრუნებაზე მთავრობასთან ერთად პრეზიდენტმა უნდა იმუშაოს. Პრეზიდენტი არის ტერიტორიული კლიანობის გარანტი და მისი ვალია მთავრობა ამას ვერ იზამს, ვერ გააკეთებს, ვერ გაწდება. პრეზიდენტი უნდა დაეხმაროს მთავრობას და გააკეთოს ის, რასაც სხვა მის ადგილას ვერ შეძლებს. Გააბას ხიდები, იფიქროს მთავრობასთან ერთად, როგორ დავიბრუნოთ ეს ხალხი და ნდობა როგორ აღვადგინოთ. პრეზიდენტის როლია უზრუნველყოს სახელმწიფო სტრუქტურების ნორმალური ფუნქციონირება. Ეს გულისხმობს იმას, რომ მან ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, იმისთვის რომ მექანიზმებმა ერთმანეთთან კარგად იმუშაოს, გამაადვილებელი ხელშემწყობი როლი უნდა ითამაშოს და არა ვთქვათ ჯინში მდგარი განაწყენებული ადამიანის, მე ერთხელ ვთქვიერთ ეთერში და თუნებას მომცემთ ამას ვიტყვი, რამდენად მაქვს პირად მაგალითზე საუბრის უფლება, არ ვიცი, მაგრამ გავბედავ და ვიტყვი, რომ ეს ორი წელი არავისთვის, როცა სუფთა ხელებით ხარ პოლიტიკაში, არ ყოფილა ადვილი. Მაგრამ პირადი წენა და საქმე უნდა განვასხვაოთ, სახელმწიფო და პიროვნული უნდა გავმიჯნოთ და ვიმუშაოთ მხოლოდ ქვეყნისთვის, მხოლოდ ქვეყნის დადებითი რეპუტაციისთვის და სახელმწიფოს წინსვლისთვის. Თავრობა
Moki de buliacusest, tu ești da, at arep sam, tu ești da mi discin, esaris asedara, schvagvarat, ați avut aviza hotvardina regresii, apocalipsii, catastrofa. Araperi am dagvaritski arhtebar, am stues, ce mi-i divart țin, magram prezidenti, unde dagvehmarosa mașita me, albat argaminat scandeba, gavi me orep, misnebartuz care și premieri sitrop, sodesat smikit haus, rogore saheba masis, alaperi, pevrge ruhse nebia sitwa. Prezidentis dahmareba. Prezidentim da iqos khelshemtsqobi. Garda amisa. Ko jekidev tulit mas tken tanagumdelat. Georgi Margolashvili. Me Georgi Margolashvili vitsnob 90-iani tslebidan da pirovnulat dit patisvtseb mimachnia ro misi tsinamorbedisgan gasqobit intelektit da tuli adamiania da upro gasakhanis მქონე ადამიანია, ვიდრე მისი წინამორბედი იყო, რა შედარება, როგორ შეიძლება საერთოდ შედარდეს, მაგრამ მაინც ხას უსვამ, რომ არ დაგვავიწყდეს რა იყო წარსული, ხანდახან ეს წამალი ვიც ასარგებლოა ხოლმე, და მე მიმაჩნია, რომ ეს ადამიანი, ამ ადამიანს ყველაფერი აქვს იმისთვის, თუ კი აი ამ როლს და როლებს სასტრაფოდ მოირგებს, იმიტომ რომ კონსტიტუცია აძლევს მას ამის საშუალებას, რომ ჩვენ ხელი ხელ ჩაკიდებულებმა გავაგრძელოთ მუშაობა. Არის კიდევ სხვა თემები, მაგალითად, როდესაც ვიღაცა გაბედავს მე მჯერა რომ ეს პროვოკაცია იყო და ღორის თავს ჩამოკიდებს მედრესეზე. Მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტს აქვს გამაერთიანებელი ფუნქცია, თავრობა ამ შემთხვევაში არის ის, ვინც უნდა მოიქცეს დამსჯელივით. Მოიკვლიოს ვინ გააკეთეს და დასაჯოს. Მაგრამ შემრიგებელი უნდა იყოს. მაგრამ შემრიგებელი რადიკალური ჯგუფების ერთად დამსმელი პროვოკატორს მთავრობა უნდა ეძებდეს. Ანუ საბოლოოდ მივიდივართ იქამდე, რომ თქვენ ამბობთ, რომ გიორგი მარგველაშვილს არ აქვს გაცნობიერებული თავისი როლი. Meu prom gonia rom vicira ramdenat zimea politicului procesi. Choni heli suplebs pirobebshi, ministroba, prezidentoba, premieroba aris, uki duresat mzime. Uki duresat mzime, damigeret, tuki mendobit. Imitom rom ეს არის მხოლოდ ერთი და პასუხის მგებლობები. Akedan gaumdinare, მე მესმის თუკი მას რაღაც შაუბნელი დღეები ჰქონდა პოლიტიკური, მეც მქონია, ვერც მქონია, მაგრამ ეს რაღაცნაირად უნდა გავმიჯნოთ იმისგან, თუ რა შეიძლება სახელმწიფოს კომფორტში, ყოველ შემთხვევაში კონსტიტუციურ კომფორტში და მას, მაგრამ ის ამას ვერ იყენებს. ის არის გამაერთიანებელი, შემრიგებელი გარანტი იმისა, რაც არის ქვეყნის სასიცოცხლო ინტერესი. თუ არა მას თქვენს თანაგუნდელად. Რა თქმა უნდა, მე ვთვლი, ამიტომ ცოტა შორიდან დავიწყე, ბოდიში ვერ მივედი პასუხამდე. ხაბატონ მანანას გაუჭირდა ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემა. Ისიც რა, მე ვთვლი, უბრალოდ მე იმასაც ვთვლი, რომ ვამბობ რა, რა უნდა აკეთოს პრეზიდენტმა. Მე ამის უფლებას ჩემ თავს ვაძლევ, იმიტომ რომ იუსტიციის მინისტრს ევალება იცოდეს კონსტიტუციის კითხვა და მაქვს ამბიცია და არა პრეტენზია, განვასხვაოთ ეს ორი რამ ერთმანეთისგან. მაქვს იმის ჯანსაღი ამბიცია, რომ მე ვიცი კონსტიტუციის კითხვა. Მე ვისურვებდი, რომ აი იმ ფარგლებში, რაც აღწერე, ეს გაგრძელდეს. Მთავრობა არის მთავარი ლოკომოტივი ამ კონსტიტუციით. პრეზიდენტი უნდა იყოს გამაერთიანებელი, დამხმარე, ხელშემწყობი და რაც მთავარია, რაც მთავარია, საზოგადოებაში ხელშემწყობი იმის, რომ სწორი ღირებულებათა სისტემა ჩამოყალიბდეს და აქ მე ვესესხები ერთ-ერთ ქართული ოცნების დეპუტატს, რომელმა ძალიან კარგი შეფასება გააკეთა, რომ პრეზიდენტი უნდა იყოს ის, ვინც მთავრობასთან ერთად, მაგრამ ის უნდა იყოს ამ თემებზე მოლაპარაკე კიდევ ერთ თმაჭკვიანმა კაცმა, ის თქვა, რომ ამ კონსტიტუციით პრეზიდენტს იმის ფუფუნება აქვს, რომ მისი ერთი სიტყვა გავარდნილ ცაზე მეხივით იყოსო. Ეს ამის ფუფუნება აქვს, მე ამის ფუფუნება არ მაქვს. Ირაკლი ღარიბაშვილს ამის ფუფუნება არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვმუშაობთ და მუშაობისას შეიძლება დაუშვა შეცდომა, ვიღაცას რომ დააკავებ, ის არ იქნება ბედნიერი, არც მისი ბიძაშვილი, არც მისი მამიდაშვილი. პრეზიდენტს ეს ვალდებულებები და ტვირთი მის და საბედნიერო არ აქვს. მე ზუსტად ისიც ვიცი, რა არ უნდა აკეთოს პრეზიდენტმა, მაგალითად, როდესაც მასთან მიდის მთავრობის რომელიმე წევრი უცხოელ სტუმართან ერთად, უცხოელი სტუმრის თანდასწრებით ეს მთავრობის წევრი არ უნდა დაამციროს ღიად. ასეთი რაღაცეები. ალბათ ქონია, ესე ხომ არ ვიტყოდი. აქედან გამომდინარე, აქედან რომ მინდოდეს დავაკონკრეტებდი, რა ხან არ ვიტყოდი. კონკრეტულად თქვით, რომ გავიმეორო გიორგი მარგველაშვილმა მთავრობის წევრთან ერთად მისული სტუმარი, უცხოელი სტუმარი დაამცირა. ეს არის ის, რასაც მთავრობის წევრი დაამცირა უცხოელი სტუმრის თანდასწრებით. თქვენ გიყურჭორაობა? არა. მაგრამ ჟურნალისტიკა ხო იცით, გავს. მე ვთქვი ის, ინფორმაციას მოვყავ. მე ვთქვი ის, რის თქმასაც ვაპირებდი და რა დოზითაც ვაპირებდი. ეხლა, რაც შეეხება მომავალს. კარგი.
Arga interesant mamalat. Arga interesant mamalat. Arga interesant mamalat. Arga interesant mamalat. Arga interesant Ramdenat adecvaturia ar fi citit, e sancția, ma zicea, șirat cu saubri, ma gam nu ca vaccele saubri, da, economica zero de sat saubri, divin mai țminda, au nici norom, mi-u hedavat imisarom, tu e n-am un business, iar la peuratul pro tavi supalia, da, și se va misa peuratul pro meti șansi, iar cu scanul interbis, cergerobit, sahazia, ispactirom, economicul este dismaciune beli, armidis, imtempit, rogorita, sasurolia, omuș Europa, izardeba statisticis, mihatuit, da, bugetul vor, a zice, nu-i saubri, trom, amaze, parlamentist, să vorbiți, tu e nivet, Evropit sau Evropit. Nu ca cavac zilep, tamaze sau bars, ca da vedeți, scoatem pe clanepse sau Evropit. Tkuen, da, am titrom clanepit, res, sakartveloși, agarar se osta, acearis, șeftuașit, clanepse, ar vi sau Evropit. Tkuen, tkuit, ras, it odit, eglit, odiburg, ahur clanze, romoze, zalin, ahšira, dar i sau barida, pe vri pretenzii, ar se bobs, tamaze și lep, tanda ca și lep. Isi tramodit, tava strulo, tam, baton, tamaze și lep, ca romoze, mi-ar vi snop. Scoate șoris, rața chimeris, șeknac, ahuriclani, revedam abrale benșeli, basuanuriclani, șeknac, dar se vă vesmodi, tam asta usuat certili, sruli pasul zmevobi, ce mi-ți le-a ghitrat rom, iragli gari bașuili, arena iriclani, amahali se veli, araris da veri kneva, ma subralu tertel mai insum de șehodro de ram de mie sati tromesicode, da, ce în mart, mi-sim că ați recontrolis cueș. Este aris premierii, romul ați rada controlul scolă ministrs, mușa obstuara is, im sa kmisert gulebit, da halhis interes și rasa kmet sma sabaria. Rode sa ați manciat o alarom, e sa se ari, o zo girti ministri și într-o și man migo, și sa va misi cadeți cu atile bebi, da sa butamat tanesta, a se tcuat, e strulile bebi gana horțela. Și libe mama valși, ideu gana horțela, strulile bebi premierii, i s-ar tavari locomotivi, is, იღებს გადაწყვეტილებებს, გვავალებს და გვასრულებინებს, არც ჩვენ ვართ მემგონი უპასუხისმგებლო ხალხი, თქვენც კი ვერ მითხარით გერთვალებში მიყურებთ რომ ასე ვთქვათ დღეს დიახარ არის ელიტური კორუფცია, მინისტრები დღეს მუშაობენ საკუთარი ჯანმრთელობის ხარჯზე მერწმუნედ ხალხისთვის, შეცდომები არის და იქნება, მაგრამ არანაირი შეცდომა არ ხდება ისეთი რაც დადებით გადაწონის მერწმუნედ. Romelmat, magalitat, helida, para, girguliani, sprelobi, sakmes, mes, armit, com, smert, mai codes, est, cu Strasburgi, sa samartum. Amit, omodit, es, odiozuri, figură, biciava, barod, arsul, stumța, nu da, guavic, lebera, i, oț, arsuli. Imit, om, arsuli, ariș, cueni, ațm, os, nacili, da, ațm, oi, kniba, momavlis, nacili. Cueni, este, tunda, gavi, hedot, momavlis, ken. Arceu nebis, dreru, dat, geba. Ne ჩვენი ბარომ დღეს ვერ ცოტა ურწმუნო თომასავით გამოიყურებით, მაგრამ როცა შეადარებთ თქვენც კი დარწმუნდებით, რომ პროგრესი იქნება ხელშესახები და დაინახავთ, რომ ქვეყანა არის უკეთესი. დღეს ადამიანებს ბევრი შეჭირვება აქვთ, ამაზე არის მთავარი სამუშაო და არა იმ გაუთავებელ კითხვებზე, რომ რა არის თუ არა მარგველაშვილი თქვენი გუნდის წევრი. Რა თქმა უნდა, მარგველაშვილი არის ჩვენი გუნდის წევრი, თუ ის სხვაგვარად არ გადაწყვეტს. ნახავთ, ჩვენ ყველანი ერთად მივალს 2016 წლამდე და ნახავთ, როგორი იქნება შედეგი. ხალხი გადაწყვეტს, ვინ მოვიდეს ხელისუფლებაში, რომლის ნაწილი თქვენ ხართ, რა თქმა უნდა. Თქვენც რა ნაწილი ხართ. Da, თქვენ ხალხი გადაწყვეტ, დაბრუნდეს თუ არა ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში. Халхи გადაწყვეტს დარჩეს თუ არა ქართული ოცნება ხელისუფლებაში და რატომაც არა გადაწყვეტს მესამე ძალახომ არ მოიგეს ხელისუფლებაში. თქვენ ახსენეთ ბრავდებული მიხელ ამისთვის მთავრობა მუშაობს რომ არჩევანის თავისუფლ სიებს ვაზუსტებს არჩევნოს. Ძალიან ბევრი
atasobit gaureba amovire me pirada tsidan, rasats rashi iqenebden katsmaris. Dasakebia shortsagluqans kalbotonotia. Shortsagluqans da amaze damizaxet da gavakatot. Damizaxet tausobat didi siamonebit. Kalbotonotia. Bolo shekitkva mekneba, bolo tema tken braldebuli Mikhail Saakashvili axsen da maintereseb tkeni shepasebats America și Ertemul Ștate, vii să-i facem departamentul din Scanțha de Bastandak, apoi vii să-i facem Hasgasmit, Aris Nachsen, birom, opoziții, politice, bulis, samartle, brivi, tevna, sakartoloși, arunda, mohtes. Rogoria, tu ai niște pasele, premier-ministri, am văzut, mai zimai, sakangașu, am așa, arperi, arari, stacan, sakotrebuli. Memgonia rom, ce ni strategiuli, partenerii Kornis, America și Ertemul Ștate, vii să-i facem departamentul din Valia. Rom, ჩვენ როგორც ახალგაზრდა დემოკრატიას, ძალიან ზედმიწევნით თვალი გვადევნოს იმისთვის, რომ რაღაცა აქ, ასე ვთქვათ, გაუგებრობები, ვთქვათ, რომ ვთქვათ, არ მოხდეს. Მათი შეცდომა ის იყო, რომ წარსულში, როცა წინა ხელისუფლება იყო, ასე სკრუპულიოზურად Миша Саакашვილს არ აკვირდებოდნენ. Და შემდეგ სიურპრიზი აღმოჩნდა მათთვის, რომ რეალურად დიქტატორთან ჰქონდა საქმე და არა შუქურასთან. Ეს კარგია, რომ მათ შეიცვალეს პოზიცია და ამჟამინდელ მთავრობას სკრუპულიოზურად აკვირდებიან, როგორც მეგობარი მეგობარს. Მე ამ განცხადებაში ვერაფერს საგანგაშოს, იმეც გავუცხრობ ზოგიერთს და ვიტყვი, ვერ ვხედავ. ეთანხმების პრემიერ-მინისტრს ფაქტობრივად. Ასე ვფიქრობდა, როგორც ჩანს, ჩვენი აზრები თანხვედრია, მე მისი კომენტარი მოსმენილი არ მქონდა. Gândobit daragi este am obținut cei ase tu cum agram eu picior problema și ar putea să gângă șoareris. Cam ușor ase tia să-ți vedeți în timp tu a droși vizitii pokeri este de pacratis. Rob bătii câvle de tipoxta ase de când scade bis cam ușor ne băs așa cum se poate parcare. Iți trebuie mai ar David greb să caragat soare ude bis câte băs ჩამოვიდნენ, ჩვენ ვიზიტი იყო და დაბრუნდნენ ისინი. Ნუ, ცოდი, კარგი. ისინი უკვე და აქ კომენტარებიც გააკეთეს კურიერთან ამასთან დაკავშირებით უკვე თბილისიდან. Ძალიან მისმენია სამწუხაროდ. Ისინი იქ იყვნენ და სამწუხარო ის არის, რომ როდესაც ნაციონალური მოძრაობის წევრები მიდიან საზღვარგარეთ, იქ არიან დაკავებული ქვეყნის დაზიანებით. Დგამენ აპოკალიპტურ სცენარებს და რეალურად ჩვენს უცხოელ მეგობრებს აშინებენ. Magram realoba realoba ara realoba tavs ar damalavs da qela micis rom dges sakartveloshi diakh adamianebi tavisuflat sutkaven diakh dges sakartveloshi ar aris shefaruli diktatura sakhelit demokratiuli shukura dges realuri demokratia sakartveloshi diakh dges mtavroba mushaobs imistvis rom biznesi romelits gatavisuflda tsintsavides diakh sakartvelos mtavroba mushaobs imistvis rom artsajuleba და მისი რეფორმა ბოლომდე მივიდეს. Დღეს ვერცერთი მოსამართლე ვერ გეტყვით იმას, რომ წულუკიანმა დაურეკა, დაარეკინა და შეაშინა. Ეს იმიტომ კი არა, რომ იქ მამაკაცი მოსამართლეების ხედან და ქალი მინისტრის არ ეშინიათ, არა. ესენი არიან შიშარა ხალხი, რომლებიც იყვნენ დაშინებული და რეალურად ყველაფრის ეშინოდათ. Მე ხლა გვარებს არ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ საპირათ ვიცი, მაგრამ არ არის ამის თქმა. Კარგი, კალბოტონთია, უნდა დავთქვენ საძე იყურებით და მეც უნდა დავასრულოთ, მე უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ ოპოზიციაზე როდესაც ვსაუბრობთ, ბუნებრივია, რომ ის მათ თავიანთი პოზიცია გააქვთ, ალბათ საზღვარგარეთ და საერთაშორისო პარტნიორებთან თქვენ რომ ოპოზიციაში იყოთ, ალბათ იგივეს გააკეთებთ. Არა, არავითარ შემთხვევაში მე ვიყავი ოპოზიციაში და არასდროს საზღვარგარეთ ყოფნის დროს რეალობის შეუსაბამო ინფორმაციები, დეზინფორმაცია არ გამივრცელებია. თქვენ ცდებით, როდესაც ამბობთ, რომ ისინი ავრცელებენ თავიანთ პოზიციას, ისინი თავიანთ პოზიციას კი არ ავრცელებენ, ისინი ავრცელებენ დეზინფორმაციას, რადგან მათ გაუხარდებათ ქვეყნის წაგება, მათ გაუხარდებათ, ოღონდაც კი ეს ხელისუფლება დააზიანონ, არ ერიდებიან ქვეყნისთვის ზიანს, მაგრამ ქვეყანა არ ზიანდება. Მოსიარულე ექსპერტების ნალაპარაკებით, რომლებიც ხან რაგა მოსაზრებებს აცხადებენ, ხან რას, ქვეყანა არ დაზიანდება საზღვარზე მომდგარი ბრალდებულით, რომელიც იქ მართავს თათბირებს, ქვეყანა მიდის წინ, უფრო სწრაფი ტემპით უნდა წავიდეს წინ, მაგრამ ჩვენ ეს ორი წელი მოვანდომეთ რეფორმებს, მაგრამ რეფორმამდე სანამ მივიდოდით იმ სიმახინჯეების გასწორებას, რა სიმახინჯეებით დაგხვდა მე პირადად ძალიან ბევრი ცალკე გადაცემა უნდა მიუძღოთ თქვენ პირადად იმ სიმახინჯებს, რაც მე დამხვდა თუნდაც იუსტიციის სამინისტროში და კიდევ მიკვირს გელაპარაკებით რამ წუთში, როგორ მოახერხე ერთის მხრივ მარცხენა ხელით სიმახინჯებთან ბრძოლა და მეორეს მხრივ იმის შენარჩუნება და განვითარება, რაც მომეჩვენა, რომ პოზიტიური იყო, მაგალითად იუსტიციის სახლი, მაგრამ
ახალი იუსტიციის სახლი რომ ავაშენე ბიზნესმენი არ დამიტერორებია ჩემი წინამორბედისგან განსხვავებით და იუსტიციის სახლი რომ გაიხსნა ზუგდიდში ჩვენს აფხაზმებთან ახლოს ის ჯერ ექსპლუატაციაში იყო მიღებული ხარისხიანად აშენებული უსაფრთხო ჩემი თანამშრომლისთვის და შემდეგ გავბედე ეს გაჭრა რომელიც თქვენს ძალიან მოგწონთ სწორედ წინა ხელისუფლების და თქვენი წინამორბედის მე ვაგრძელებ ის რაც იყო კარგი ვებრძვი სიმახინჯეებს და ვიბრძოლებ ბოლომდე ჩემი პოლიტიკური ბრძოლის მთავარი მიზანია რომ ხელი შევუწყო თავისუფალ პოლიტიკურ კონკურენციას მაგრამ ვებრძოლო იმ მახინჯ აზრებს და სიმახინჯეებს რის გავრცელებასაც მათ შორის საერთაშორისო დონეზე წინა ხელისუფლება აგრძელებს და ამავე დროს შევიმუშაო ის რეფორმები რომელსაც არასოდეს ზურადეშვილი არ შეიმუშავებდა ეს არის მოსამართლის გათავისუფლება ეს არის მსჯავრდებულ ბავშვებზე ზრუნვა რომ ახალი კოდექსი შემოვიდეს და სიაგრძელია უბრალოდ თქვენ სამწუხაროდ ამაზე არ გაქვთ დრო მაგრამ ემჯერა რომ თქვენ მოქალაქე რომელმაც 2016 წელს ხმა უნდა მიცეთ პროგრესს მოაწყობთ სპეციალურ გადაცემას ამ არხზე იმისთვის რომ მე თქვენ გესაუბროთ რეფორმებზე რაც იუსტიციის სამინისტრომ ამ ორ წელიწადში ვებრძოდირა პარალელურად სიმახინჯეებს რა პროგრესი განვახორციელეთ აი მაშინ ამ არხზე თუ არ მოვაწყოთ სხვა არხებიც არის საუბრობენ შემდეგ ამაზე არა მე ამ არხზე უფრო მომწონს მოსვლა ძალიან კარგი მე ძალიან მახარებს დიდი მადლობა ხალხო თეა რომ ჩვენი სტუმარი იყავით თეა წულუკიანი იუსტიციის მინისტრი იყო ძალიან გახარებული და ჩვენს გაგვახარა არჩევანის სტუმარი დიდი მადლობა წარმატებას გისურვოთ მადლობა